სურა 119 ქაფირუნი بسم الله الرحمن الرحيم قل يا أيها الكافرون لا أعبد ما تعبدون ولا أنتم عابدون ما أعبد მოწალე და მწალობელი ალლაჰის სახელით უთხარი ჰეი ურწმუნოებო არ ვცემ თაყვანს იმას რასაც თქვენ თაყვანებით და თქვენ არ ახართ ჩემი სათაყვანოს მოთაყვანე ვალა ანა აბიდუ მაა აბადტუმ ვალა ანტუმ აბიდუნა მაა لكم دينكم ولي دين დარცა მე ვარ მოთაყვანე იმის რასაც თქვენ თაყვანებით დარც თქვენ თაყვანებით იმას ვისაც მე ვეთაყვანები თქვენი რჯული თქვენ და ჩემი რჯული მე